Tasavlet Sakartveloshi Parusanas kholo aghmosavlet Sakartveloshi kaliebis aktivobis uarqopit chedegebze saobrob soplis meurneobis saministros Susatis eronuli saagentos mtsenareta datsvis departamentis uprosi. Nikoloz Meskhis tkmit Parusana dziritada Tasavlet Sakartveloshia gavtselebuli da azianebs tkhils, vashls, simins, atamsa da sva mtsenareebs. Meskhis ganmartebit am etapze Parusana satsina aghdego damushavebulia 125000 hektari partobi. Da chexeba kalias mis dziritada gavtselebulia kakhetshi shida da kvemo kartshi სამცხეთ ჯავახეთსა მცხეთასა და თბილისის შემოგარენში. მავნებლის წინააღმდეგ მიმდინარე წელს 93000 ჰექტარი არის დამუშავებული. სააგენტო აღნიშნულ ღონისძიებებს 2017 წლიდან ახორციელებს. Სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სააგენტო უკვეცლებია ახორციელებს აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებებს. სპეციალური ფერომონიანი დამჭერები არის განთავსებული ქვეყნის მასშტაბით 6500 ერთეული ფერომონიანი დამჭერი, რომლის პერიოდული მონიტორინგი ინსპექტირება ხდება ჩვენი თანამშრომლების მიერ. სააგენტო უკვეცლები არის ახორციელებს კალიისებრი მავნებლების საწინააღმდეგო ღონისძიებებს. Ბოლო წლებში გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით მავნებლის გავრცელების არეალი გაფართოვდა. Ორ სახეობაზეა საუბარი, ეს არის იტალიური და მაროკოული კალია და სააგენტო სპეციალიზირებული ტექნიკის გამოყენებით ახორციელებს ამ ორი სახეობის საწინააღმდეგო ღონისძიებებს.